არ ვწდები, მან გაასწორა თავისი პირველი განცხადება, მან თქვა, ანუ იმედი კონტექსტი, ასე ვთქვათ, სხვაგვარად ახსნა, თუ არ ვწდები. Албат განმარტავს მომავალშიც მან თქვა მე ვიგულისხმე ივანიშვილიო და არა იმედიო თამარ ჩუგოშვილი არის ჩვენთან სტუდიაში ისევ და შეგიძლიათ მოусმინოთ თქვენ გესმოდოთ ხო რას ამბობდა ის მე არ მივულოცავო იმიტომ რომ არ თვლი სამართლიანად ამ არჩევნებს სამართლიან ჩატარებულად არ ვთვლი აი რა სიტყვით ამას ანუ ზოგადად მარცხის აღიარება ღირსების საკითხია მე მგონი ეს ძლიერ ადამიანებს შეუძლიათ ხოლმე რომ მარცხი აღიარონ მე მგონი ეს ძალიან გამოსვლიდანაც ჩანდა რომ სიტყვა აღიარების თქმა არ უნდა თორე ნუ რო აცნობიერებენ და აღიარებენ რეალურად ამ არჩევნების შედეგებს ეს ძალიან ცხადია და გამოჩნდა რა შეეხება არჩევნების პროცესს და ამაზე მინდოდა თქვენთვის მეთქვა ან დღეს აი ამ მოცემულობაში თანამედროვე ტექნოლოგიების არჩევნების დაკვირვების ამ მეთოდების არსებობის პირობებში შეუძლებელია უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია ერთი მცირედი გადაცდომა მაინც მოხდეს რომ ის დაფიქსირებული არ იყოს. ხო. აი იმდენი ადამიანი, იმდენი ტექნიკური საშუალებით, იმდენი კამერით, იმდენი ლაივსტრიმით აკვირდება, შეუძლებელია ერთი პირიქით ბუზიდან სპილოს ქმნით ხოლმე, ერთი პატარა დარღვევა რო იყოს, ხდება იმის გაათმაგება, გაასმაგება, ასე ვთქვათ და ასე წარმოჩენა. შეუძლებელია უბრალოდ რომ რაღაცა პროცესები არჩენ თან დაკავშირებით მიდიოდეს და ის არ იყოს საზოგადოებისთვის სრულად ცნობილი. პირიქით, გეუბნებით სრული პასუხისგებლობით, რომ ათმაგად და ასმაგად გვესმის თითო ხარვეზის ან გადაცდომის შესახებ. ისეთი განცხადებები ისმის ხოლმე, რომ რაღაცა მასიური გამოყენება, რაღაცა ძველი ბიჭები, რაღაცა სასწაული რაღაცეები და შემდგომ მტკიცებულება არ არის არც ერთი, რომელიც აი ამ ძალიან ხმამაღალ განცხადებებს ამაგრებს. მუდმივად გვესმის, რომ CSGO-სიებით მანი ასე ვთქვათ, ხდება ამორჩევლის მობილიზება ან ზეწოლა ან ასე შემდეგ. ერთი სია არ ყოფილა წარმოდგენილი, როგორც მტკიცებულება, ერთი. თამარი, იცით რა მინდა ამას მე რომ ჩემი პირადი მაპატიეთ გაგაწყვეტინეთ, მაგრამ გასაგებია ის, რომ დღევანდელ პირობებში ძალიან რთულია ისე გაყალბება არჩევნების, როგორც ამას აკეთებდა ხოლმე ხშირად ნაციონალური მოძრაობა. ამაში გეთანხმებით, მაგრამ არის ერთი სურათი, რომელიც ძალიან აგონებს ამომრჩეველს. ეს არის კოორდინატორების არმიები, რომლებიც თავს იყრიან ხოლმე საარჩევნო უბნებთან. მე ვიცი, რომ ეს კანონით არ არის საგრძნობი, მაგრამ ეს ხომ არ არის კარგი სურათი. რატომ არ არის შესაძლებელი, რომ აი დღევანდელი ტექნოლოგიური შესაძლებლობების პირობებში აი ეს სურათი გაქრეს? ო ადამიანი ისე მივიდეს საარჩევნო უბანთან, რომ ეს არმია ამ ხალხის იქ არ დაინახოს. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ის რომ ყველა პოლიტიკურ ძალას საარჩევნოდ ჭირდება ამომრჩევლის მობილიზება, ეს არის ლეგიტიმური რამ. ამას აკეთებს ყველა ქვეყანაში ყველა პარტია. ჩვენთან ტრენინგები ტარდებოდა, სადაც ასწავლიდნენ პოლიტიკურ პარტიებს მობილიზებას საარჩევნოდ, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი არის. ან ტრენინგები ტარდებოდა, სადაც პოლიტიკურ პარტიებს სხვადასხვა ტექნოლოგიებს ასწავლიან და მათ შორის მობილიზების თემას, იმიტომ რომ პოლიტიკური არჩევნები არის პოლიტიკური შეჯიბრი, ხო? ანუ ყველა ცდილობს რომ მაქსიმალურად გამოიყენოს თავისი მხარდამჭერი. რა თქმა უნდა, ლოგიკური რამ არის. მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ ამან მიიღო ცუდი ერთი რო ვიზუალი და მეორე რო ძალიან ცუდი ხარცურათია, ცუდი ინტერპრეტაცია, კიდევ უფრო ცუდი ინტერპრეტაცია, ასე თქვა. მიუხედავად იმისა, რომ ეს კანონდარღვევა არ არის, ის რომ ესენი ეს ადამიანები იქ არიან CSGO-ში, ეს არის ტყუილი სრული, ერთი ფაქტი არ ყოფილა, ერთი ფაქტი არ უჩვენებია ოპოზიცია, სადაც ის ხალხი რომელი მე აკრძალული მონაცემით იყო. მაგრამ ამ კადრებს ძალიან კარგად იყენებენ. ამას იყენებს პარალელისტი. ამას იყენებს. კი, ნუ ვინც არ უნდა იყენებს ეს ნაციონალური არქიტექტურა. ყველა უბანთან იქნება ასე თქვა ისტერიკა, წივილკივილი, რაც ჩვენს ამორჩევლებისთვის არის და ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩემთვისაც არის ცუდი საყურებელი. მე რო გაქრეს ეს საფუძველი რუსთავიორისთვის, როგორც წარმომადგენელს პოლიტიკური ეს საფუძველი თუ გაქრება რუსთავიორის. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი სურათი, რომელიც მე ძალიან ტელევიზია, რომელიც ასწავლებს, რომ დევიზის ტარიფი გასამაგდება. ამ რუსთავიორის რო აღიქვის ის ყველა. არა, კარგი რატოს ეგ არის ისეთამ. რა თქმა უნდა, აუცილებლად მოძებნიან რაღაცა სხვას, რასაც იტყვიან, რომ აგერ ხალხო არის, ლაპარაკობ ფურდები და ძველი ბიჭები და რაღაცა სად არის ხალხი, მე არ ვიცი და საიდან ხდება. რესაციო კადრები იყო, ჩვენ მეგონი შეგვიძლია ხე პარალელურად გავუშვათ ეს ერთმანეთს რო ელაპარაკება ორი ადამიანი და ხო ანეკდოტი იყო და იქვე იწერს ამ კამერა თავზე რო ადგას და ეს ხო კი ასეთი სურათები კი იყო საოცრება არის. ხო და